რაც შეეხება ჩვენი განაცხადების ბოლოს, ზაზა ბენდელიანის სახელობის ტურნირი მიმდინარეობს ბენდელას სახელობის სტადიონზე. ისე მოხდა, რომ ამ ტურნირის ორგანიზატორი ქართლო ჭუმბურიძე, რომელიც 24 წელი ატარებდა ამ ტურნირის და ბოლო წლები ფაქტობრივად მარტო დარბოდა ყველაფერზე, გარდაიცვალა ერთი დღით ადრე ამ ტურნირის დაწყებისა. და ნუ მის ხსოვნას ეძღვნება ეს მიმდინარე 24 ტურნირი, მის სახელობის თასიც არის დაწესებული. დღეს გამართა ბენდელას თასზე ორი მატჩები და რა თქმა უნდა დღეს ისევ გაიხსენეს ქართლოს ჭუმბურიძე. ჩვენ ნახოთ რეპორტაჟი ჩვენს ერთმომზადებული სპორტაემი კი დღეს ამით დასრულებულია. მოაკვირაში ჩვენ კვლავ შეხვდებით ერთმანეთს ორშაბათს ნახოთის. ბენდელას თასის 2014 წლის გათამაშებაზე წელს 2003 წელს დაბადებულ ბავშვთა 10 გუნდი მონაწილეობს. თითოეული მათგანი ორ ჯგუფად გადანაწილდა. დიდი ხანი ეს ტურნირი არსებობს და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა მათგანისთვის, ვინც მონაწილეობს. რა ვიცი, დღევანდელ თამაშზე ალბათ ძალიან გამიხარდა რომ მოვიგეს, რთული თამაში იყო მოგეხსენებათ გუშინ. ბენდელას თასის გათამაშების 24 სეზონი ყველაზე უფრო მძიმე იქნება ორგანიზატორებისთვის. მისი სულის ჩამდგმელი ქართლოს ჭუმბურიძე ბენდელას თასის გათამაშების წინა დღეს გარდაიცვალა. მეგობრებს ტურნირის ორგანიზატორზე და უბრალოდ გამორჩეულ ადამიანზე საუბარიც ძალიან უჭირთ. ქართლოს ჭუმბურიძე იყო აი თანამედროვე ჩვენი თაობის ფეხბურთის გაჭირვების ტალკოსი და ისე დროს ქმნიდა საფეხბურთო ამით საქართველოსში ძალიან დიდი გაჭირვება რო იყო. ისეთი ადამიანი გარდაიცვალა, რომელიც ფიქრობდა დილას ეყვიწებდა რა ვინმესთვის პატივი როგორ ეცა. პიროვნება იყო, ნუ რა ვიცი, ესეთი პიროვნება შემიძლია ვთქვათ, რომ ერთხელზე ვერ ჩამოდგი. ნუ არეკო ესეთი თან იშვიათი იყო ესეთი ადამიანი. ამ ტურნირის ორგანიზატორი და ყველაფერი, რა ვიცი, ამ ყველაფერს ეგაკეთებდა. ქართლოსის წასული დროით ლაპარაკი ძალიან მიმზის, ის ქალაქის კოლორიტი ადამიანი იყო და მისი მთავარი ამოცანა იყო ამ კლუბის დაფუძნება და აი ამ თელის თავის აძმაკაცოს გაერთიანება, ამ ერთი იდეის ქვეშ, რასაც ქართული ფეხბურთი ქვია და მას რაც ამ ცხოვრებაში შეეძლო გაეკეთებინა, ალბათ ჩაულებრივ მოკვდავ ადამიანს ეგ არ შეეძლო, რაც მაგან უკვე გააკეთა და დატოვა. ამ ყველაფერს ახლა უნდა უბრალოდ მიხედვა და ბოლომდე მიყვანა მისი დაწყებული საქმის. ტურნირში ქართლოს ჭუმბურიძის ვაჟ კახა ჭუმბურიძესაც საბურთალო 2003 წელს დაბადებულ ბავშვთა გუნდში უნდა ეთამაშა. ამბობს, რომ მამისთვის ბენდელას თასის მაღალ დონეზე ჩატარება განსაკუთრებული პატივისცემის გამოხატვა იქნება. ეს ტურნირი არის ძალიან კარგი ყველასთვის, ესე ვთქვათ, ზაზა ბენდელიანი არის ერთ-ერთი უმსგმირულად დაღუპული ომში და ეს ტურნირი ეხმარება ბავშვებს და დიდებსაც, რომ დამეგობრდნენ ერთმანეთში. უაღრესად მოტივირებული, თავის საქმეზე ფანატურად შეყვარებული, გულისხმიერი და განსხვავებული, ასე შეიძლება ძალიან მცირედ გავიხსენოთ ადამიანი, რომლის უშუალო მცდელობით აფხაზეთის ომში დაღუპული გმირის ხსოვნის უკვდავყოფა აგერ უკვე 24 წელია ქართული ფეხბურთის ერთ-ერთ მთავარ მოვლენად ითვლება. რუსთავიორის არქივში მისი რამდენიმე სატელევიზიო ინტერვიუა, სადაც ქართლოს ჭუმბურიძე მუდამ ბენდელას თასის მომავალზე საუბრობს. ყველა ინგლისის სონის უკვდავსაყოფა ტარდება, რომლებმაც თავი გაჭირეს ჩვენი ქვეყნის ბედნიერებისათვის და ამდენად მისასალმებელია, რომ გმირებს აი ესეთი დაფასება აქვს ფეხბურთელებისგან, გუნდებისგან. კარგია, რომ ამ ტურნირს ამხელა ტრადიცია აქვს, აქვს თავისი ჰიმნი, ლოგო, დროშა, რა ვიცი, ის ყველა წინაპირობა, რომ ამ ტურნირმა კიდევ უფრო კარგად უნდა მოიკიდოს ფეხი ქართულ ფეხბურთში. ძალზე სასიხარულოა, რომ ეს ტურნირი ამდენი წლის ისტორია აქვს და ისევ აი ამ მასშტაბით არის შესაძლებელი, რომ გამართოს. ტრადიციულად ეს ბენდელას თასი გაგრძელდება, იგი შემდეგ დიდ მოედანზე გადაინაცვლებს და მასში უკვე საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატში მონაწილე პროფესიონალი კლუბები მიიღებენ მონაწილეობას, ასევე დაგეგმილია უცხოური კლუბების მოწვევაც დიდ მოედანზე. ბენდელას თასის 24 გათამაშების გამარჯვებულები პარასკევს 26 დეკემბერს გამოვლინდებიან. ქართლოს ჭუმბურიძის მეგობრებმა კი ქართლოსის სახელობის თასი დააწესეს, რომელიც ტურნირის განსაკუთრებულ გუნდს გადაეცემა.